იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა განიხილა ბატონი შოთაძის კანდიდატურა, აქვე წინასწარ გეტყვით, რომ განხილვა საკმაოდ ხანგრძლივი იყო. განხილვის შემდეგ კომიტეტმა მთლიანად დაუჭირა მხარი მის კანდიდატურას. ამასთან აღინიშნა, რომ პარლამენტის მიერ მთავარი პროკურორის არჩევის მერე სრულიად განსხვავებული ურთიერთობის რეჟიმი ჩნდება პარლამენტსა და პროკურატურას შორის. მოგესალმებათ, რომ ამის შემდეგ უკვე პროკურორი არის მთავარი პროკურორი გახლავთ ეს თანამდებობის პირი, რომელიც ანგარიშვალდებულია პარლამენტის წინაშე, აქედან გამომდინარე ყველა ვალდებულებებით, მათ შორის ანგარიშის წარდგენით, კითხვებზე პასუხის გაცემით და ეს ყველაფერი მოწესრიგებული არის კონსტიტუციითა და პარლამენტის რეგლამენტით, თუმცა დამატებითი დაზუსტება იქნება რაღაც საკითხებისა, რომელიც ასევე გაკეთდება. და გამოითქვა ერთი მხრივ სურვილი, მეორე მხრივ თანხმობა მთავარი პროკურორობის კანდიდატის მხრიდან, რომ ეს თანამშრომლობა იქნება ქმედითი და იქნება ბევრად უკეთესი, ვიდრე აქამდე იყო. ისიც ითქვა, რომ პროკურატურის რეფორმა თუმცა არის გასაგრძელებელი, ის არ დამთავრებულა, მხოლოდ დაიწყო ესა, და ამ პროცესშიც ჩვენი თანამშრომლობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. პრეტენზიები გვაქვს და საზოგადოებასაც აქვს პროკურატურის მუშაობის ხარისხის მიმართ, რაც ასევე დაკავშირებულია იმ წინა წლებთან, როდესაც პროკურორებს პრაქტიკულად არ სჭირდებოდათ მტკიცება იმისა, თუ რა და დანაშაული აქვს პირს წარდგენილი. საკმარისი იყო მხოლოდ მოთხოვნა ამა თუ იმ მუხლით გასამართლებისა, და ამან ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა ზოგადად პროფესიონალიზმს. შემდეგ ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ აგერსულ მოკლე ხანში დაიწყება პარლამენტში განხილვა მოწმეთა დაკითხვის ახალი წესისა. და ამ წესის ამოქმედების შემდეგ, იმისათვის რომ პრობლემები არ შეიქმნას დანაშაულთა გახსნაში, გამომძიებლებს, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში, ასევე პროკურატურის სისტემაში და პროკურორებს, დასჭირდებათ ბევრი ახალი რამის სწავლა და პროფესიონალიზმის მკვეთრად გაზრდა. ეს საშუალებას მოგცემს, ერთი მხრივ დავიცვათ პირთა უფლებები და მეორე მხრივ არ შემცირდეს და პირიქით გაიზარდოს დანაშაულის გახსნის შესაძლებლობა. თან გაიხსნას ისე, რომ სრულად იქნეს დაცული გნებავთ ბრალდებულის და გნებავთ მოწმეთა უფლებები. ყოველივე ამის თაობაზე იყო საუბარი კომიტეტის სხდომაზე. თანამშრომლობის სურვილი სრულიად აშკარაა. დანარჩენს დრო გვიჩვენებს, თქვათ, რა როგორ იქნება, იმიტომ რომ მანდ შედეგის მიღწევა იქნება შესაძლებელი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ კანონმდებლები სათანადო საკანონმდებლო ბაზას შევხვნით. მეორე მხრივ, თუ პროკურატურა მაღალ პროფესიულ დონეზე შეასრულებს თავის საქმიანობას და იმავდროულად თუ იქნება ქმედითი საპარლამენტო კონტროლი იმისათვის, რომ თუ რაიმე ხარვეზები გამოვლინდა, ეს ხარვეზებიც დროულად იქნეს აღმოფხრილი. Ну, ყოველივე ამის გათვალისწინებით, რაც ახლა მოგახსენეთ, იმედი მაქვს, რომ ხარს დაუჭერთ მთავარი პროკურორობის კანდიდატს და მინდა უსურო მას წარმატება თავის უაღრესად რთულ საქმიანობაში. მადლობთ. მადლობთ.